მოგესალმებით ყველას ჩვენო კარგებო ბედნიერ და ხალისიან დღეს გისურვებთ ჩვენთან უკვე რა ხანია გაცენდა ეველინა ბახშია მამიკოს საქმეებზეა წასული ებე ბევრად უკეთ გრძნობს თავს ნუ ცოტა ხველება მაინც დარჩა მაგრამ იმასთან შედარებით თვითონაცო კარგად არის რა შედარება და ზურა წავიდა ადრიანაც რაღაც ეველინას დაზღვევასთან დაკავშირებით აქ მოსაგვარებელი მე ამასობაში მომემზადე და უნდა გავიქცე ახლა მაქვს გეგმიური ანალიზები გასაკეთებელი და ისე მესარება რომ მეტი არ შეიძლება პლუს ამას მაქვს გასაკეთებელი კორონას ტესტი რადგან საღამოს მიწევს ექიმთან წასვლა და მაგის გარეშე არ მიიღებენ ხო და ეს ახალი რეგულაციები არ სადარ შეიძლება შესვლა მარკეტის და აფთიაქის გარდა ტესტის გარეშე და ეს უნდა აფრიალო ეს ტესტის პროცესი თორემ და უნდა ქონდეს გაკეთებული აცრა ხო და ესეთი ამბებია. თითქოს არც არაფერი არ გამიკეთებ, თითქოს კი არა მართლა არც არაფერი არ გამიკეთებ, უბრალოდ ეველინა მოვაწესრიგე ისიც ზურას დახმარებით და მე მოვიწესრიგე თავი ვიბანავე მთელი ამბებით მაგავიშვეთ ან დამჭდარი ვიყავი ესე და დამჭდარიც ვერ ვძლევდი. უკვე დაღლილი ვარ. ხო და ესეთი ამბები მოკლედ. მე მგონი ძალიან კარგი ამიდია, გარდა უბრალოდ ცოტა ნიავიუბერავს და მიხარი რომ ზიანი ამინდია, არ მინდა წვიმა და საშინელება ამინდები და ჩვენთან ბაზარი არის უბანში, როგორ ისმის ყვირილი, მე მგონი ზურა რომ მოვა, მე გაისეინებს ბაზარში და მოიტანს რაღაც რუღაცებს, ცოტა რაღაცები გვაქვს შესაძენი. ხილი ძირითადად გვაქვს, რადგან წინა ორშაბათ შეიძინა საკმაოდ ბევრი, რაც უთხარი არ იყიდო თქვა, ისინი იყიდა და მოიტანა. ხო და რისი თქმა მინდოდა მე რომ არ დამავიწყდეს ვინც აბერძეთში ცხოვრობთ და ნახეთ ჩემი ვიდეო სადაც გაჩვენებდით აპივიტას თმის საღებავს ეს უამიაკო და ბუნებრივ ინგრედიენტებზე დამზადებული ესე ვთქვათ და ასე შემდეგ არ შეიძინოთ გადასარევი ფერია ძალიან მომწონს არაჩვეულებრივია არანაირი სუნი არ ქონდა არანაირი წვა ქავილი ან რამე არ მქონია როდესაც თავზე წამისვა ზურამ თუ თმაზე თუ რაც ქვია მაგრამ უკვე მე რამდენიჯერ ვიბან შეღებვის შემდეგ თავს ნუ მე ფაქტიურად ისე გამოდის რომ თავს ვიბან ყოველ მეორე დღეს უეჭველი ვიბან ვაიმე ესე ხელს რო ჩამოვისმე ხელ რო მოვიკიდე ეს ჩამოვისვა და ბამბის დისკით გავიარო ხელის გულებს ესე გადაუსვა ბამბის დისკი წითელი გამოვა ბამბის დისკი სველი ბამბის დისკი რო წავისვა თავიდან ვერ გავიგე მანიკურს ვიცილებდი და ეს წითელი მეთქი საიდან რამ გააწითლა ეს ბამბის დისკი თქო და მე ღამეს ზედა რომელიც მეცოდა რომ გავიძრე თლიანად ეს უკანა კისერის ადგილი სულ თლიანად იყო წითელი ხო და მე მგონი ეს საღებავი მალე ესე რამდენი ხელს მოვიკიდებ და დავივარცხნი თმას და დაბანაზე აღარა მაქვს საუბარი თავისთვის ჩამომცილდება და გაქრება მიუხედავად იმისა რომ მანამდე რა საღებავსაც ყიდულობდი ჰონდოს ცენტრში ყიდულობდი ისიც უამიაკო ისიც აი ყოველგვარად უვნებელი და მთელი ამბები ნუ არ იყო ესე არ ვიცი ამ მაპივიტას პირველად შევიძინე ისიც იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ მქონდა ჰონდოს ცენტრში ვერ მივდიოდი და ესეთი რაღაც დამემართა. Ну, ერთ სიტყვით იმედია, სამშობიარომდე მიმყვება ეს შეღებილი თმა და მე ვნახოთ ერთი სიტყვით. როგორ რას ვიზამ და შეიძლება ზურა გავიდეს და მიყიდოს მე ვეტყვი რომელი ნომერი უნდა მიყიდოს, იმიტომ რომ იმას რაღაც კონკრეტული ფერი არ აქვს ხუთზე, რომელსაც ყიდულობდი, კატალოგში ნახულობ და ნომრების მიხედვით, ანუ როგორც სალონებში არის ესე მხოლოდ ყუთებში და ფერი რომ არის დატანილი ზემოდან. ესეთი ამბებია ესე იგი. ჩქარა, მოგიყევით ჩემი დილის ამბები და წავედი ახლა გავიქეცე, ჩავიცვა, ტაქსი თუნდა წავიდე ანალიზებზე და მე შემოგიერთდა, ვიცი? ჩემს ლაკლაკში დამსადევაში კი მოღრუბლულა. ხრუბლიანი ამინი ყოფილა. Ну, დილით უფრო ისეთი იყო, მაგრამ ეტყობა გვეცვლება ამინდი და წვიმებია. გამოცხადებული მე მგონი. გავგორდი ახლა. ტაქსისაკენ. ჰერი ზურამ დამირეკა მოაგვარა ყველანაირად.
ის საქმეები, რისთვისაც იყო გასული და ძალიან გახარებული ვარ. და ეხა წავიდე მე მოვაგვარო ჩემს საქმეებს, ყველაფერს ეგჯობია. გავიკეთე როგორც იქნა ანალიზები. მეც რო არ მოველოდი, იმდენი ხანი დამაგვიანდა, თითქმის 2 საათი ვიყავი იქ. ზურამ იმდენ ჯერ დარეკა უკვე. და შუები საცხარ არ მოდიხარ? უი, კიდე მან დახარ. და მოკლედ. მოურჩიამ ყველაფერს. ეხა გავეშურები სახლისაკენ. ზურა იმედია ბაზარში იყო. და თუ მოახერხე იქნება ბუღალტერთანაც გავიდეთ. ერთად გამყვეს ზურა. ვარ ვიცი. არა და ისე მიჭირს სიარული. აივე. ქოშინე ვარა ნორმალურად. წავედი. როგორ ჭიკჭიკია აქ ცრუჩიტებს არა? ზურა სწავს ორი ისა, ჩიკო და როგორც ახალი. ეხა გამოვედით. ზურა მიმაგორებს საქმეზე. კიდე მოვაგვარეთ კიდე ერთი საქმე ბარეღამს. ჩაცმული მოწესრიგებული. აი მე აქ გამაგებია რა, საცხობია თუ წისქვილი აქვს აკეთებული არ და დამცხვარის სულიცა, გამომცხვარის. და აი მისი ახალ დაფქული ფქვილის სულიც არის. აქ შენობაში გარემოთ ეს შენობა და ნახევარ უშავს ახალ ქირავს. ხო, ნახევარ უშავს ახალ ქირავს. ხო და მიკუკლა წესე ზურა მე უნდა. წესი მიხარ. ვიდა სოფალი. სოფალი იშიათად ასე 38 მეკვეს რაჩეს. სოფალი ბიჭი ახალ შე, ვისი ბიჭი ახალ შე? მეველი ლას მაიკოსი არა? მე რა პაცუცულას და მე მაიკოსი. აი. აი. აი, გეთ რა ხდება. წავედი, წავკუნკულდით ახლა და აი, იმედი დავიტოვოთ რომ მოვაგვარებთ ამ საქმეს დღესთვისაც. ბაზარში ჩემოვიარეთ. ყველაფერთან ერთად და ჩემი ბიჭი აჩენს მანდარინებს. მოლი, რა იყო, მოლი? რას უცდი ბულგარულს? სურას უცხერ ყავა მომიდუღეთქო და თან ტელეფონში თან ყავა სადუღებს. ერთი არი ვარგოს. ეს ბულგარულს სწავლობ. გეტყოდი ახლა რაღაცას. თან ყავას მიკეთებს. აქ გავამზადე ყველაფერი სადილისთვის. დავაკუწკუწე, დავჭრი, უბრალოდ დაცი დავჭრი. დავაკუწკუწა. თუ გარე დავასხი კარტოფილს? თუ ხარდავას კარტოფილს პომიდორს გადამწვარი ვარ და გეგმაში მაგ რო გავაკეთო თუ არავინია დავინე როგორც ახლა ვარ არეული და არეული აჯობ სანდალი მინდა რომ გავაკეთო ცოტა ძალიან ცოტა იმიტომ რომ ზურას მალე ბეზრდება და მეორე დღეს ჰაჰა შეიძლება შეჭამოს და მერე და მერე აღარ ჭამს და მინდა გავაკეთო ფარშირებული ბულგარული და პომიდორი და ორი დღის საჭმელი, ჰა? ჰა? გვექნება. და ერთ სიტყვით გეტყვით მე რას როგორ ვაკეთებ და რა ინგრედიენტებს ვიყენებ. ესე რო არის გამზადებული ახლა ხო? ამოსუნთქული მაქვს, იმიტომ რომ ზირთადი საქმე მოლეულია. ზურიკო. Very good, very good. Very good. ესეთი მაინი. Very good. Hola, hola, hola. Hola, hola. შენც კიდე ყავა? ვაი, მე გადივარ, ცხნათ მე, ცხნათ შეერთვები შეიჭრა. ეს სავარცხელი უნდა ქონდეს აღარ კეფაზე მიკურო. სულ არ შეჭილი რომ აკუწო. მადლობა, თქვი ტალავერი რო არა გაგდა, ასე რო არ შევით ვას. ხო, ხო. ტალავერი? ნუ ბაზარში გავიქეცი.
ოხრა ხუშდაც ერეცო ბუჩკი გაჩამოვარდი აღარ გამრჩენია და გაიქეცეცე ვიყიდე რა კაგეს ბაზარი აგერ ყურძიში რო გაკ უცებ რაღაცა არა გაკ გავარდები ყურძიში რო გაკ ოლა ენა ევრო ოლა ენა ევრო ოლა აი ძაღლა ფერი 1 ევრო მაგრამ ძიხარ და 1 ევრო არა ყველაფერი და ეს 1 ევრო ყვაწერია და პატარა პატარა ზაწერია 98 ელენი და ოქტომბერი 98 1 და 98 იდულო 2 კილოს დესერა 4 ევრო რატო აი ფერე რატო ხო შორდა შეხედა ეს ერთიანია წერდა კიხარე ვარა მაგარი და ეს მოჩუკჩუკებული დაწერა 98 ავდე ქეხა გააგრძელ ჩემი სადილის კეთება ბრინჯი მაგ გამოსაღები ქიშმიში და შეხედა ქიშები ეველნა რავას ქიშები ქიშმიში რაც მინდა და მინდა ფარშირებული პოსნეული ზის. კარგია, ყავა, კარგია, ევენდერებს. კარგია, ბაბა, ყავა. ხო. დალიე, ბაბა. დალიე. ჯო, რითი დავიწყო, რომლის დავიწყო? კაკეთე, 2 საათი მოსულა, უკვე ინდენტრო დავკარგე იმაში. სამშობი აროში, იმაში. იმაში. დედა რა მკერს ბიჭო, დაღლილი ვარ ძა. დაჭიქი, ვაი, ვერ. არა, წვენი მაგ დაღლილი. დიგა. ძმე თავი დადებს თავი. ხო და აუ პრინჯი მომეწოდე რა და გეხვეწე ქიშები გამომიღერა. მე გავაკეთე თმა ისე. მოდი მე რა გააკეთე ზიკარო. აი ქიშმიში. აჰა გახსნებს გამოვიყენა ჯობია. მარი ბებოს ქიშები ზეველი კუნას მომიწა. ხო ახორი კიდე იაზა. 200 გრამი, შეგეთ ალბათ 100 გრამი იქნება და მე კი მეყოფა ჩემი საქმის კიდე მინდოდა ყუყუნარი ნიგვზის ნიგვზის აი მე რეს ლაპარაკო ყუყუნა ნიგვზის კი არ არის ეგ იმისია გირჩის გირჩის თხილი თუ რა ქვია ქართულად რა კარგია ყურძენი ბატონო შეყარებული შეყარებული ვარ სიხარმე შენზე აბარა ვარ ვიღაცაზე ფიქრობ და შენზე ვფიქრობ სიხარმე აჭერდიეთ ვიღაცას ფასე ვიღაცას ფასე ფიქრობ და ამ ხელა მოცლიერა განას ფასე ვიზონა და მიცენ შენია და კაფანტულია და ეს რისი ბრალია იცით ხამე რო წვევი ხო მეძინება მეღვიძება 1-10 ჯერ და ამასავეჭ კი გათენდა და ძილი არ გამომდის სრულფასოვანი ხვდები მე რა გაქვნა შენ რატო რა გაქვნა შენ რა დადებ თავს ხრიზე ტენ კალიტიაში ეველინა მე რა ხრი მე მოკ მე წავალ და მოკ ისეგის ზურას თუ თავი უდევს მოდიში ვალავაზო თავი თუ უდევს ზურას ორიგინალში მოყე რა თქმა შელამაზება და ესია თუ თავი გიდევს ცუდად მაგ შემთხვევაში ისე მე გაფუჭებული ეს აპარატი სასუნთქის გაფუჭებული ხო და ერთი სიტყვით ხრინავს რა ხრინავს ან უცილის ბრალია და სასუნთქი აპარატი სასუნთქი აპარატი ეკრანზე ხო რა უკა რა აი მეც და და აი წავაქცია რატო ხელი რომ ყარი კაი გამი კარიეს ერთი სიტყვით ერთი სიტყვით ეველიკუნა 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 ზურას ძინავს ხამე იქნება ესე 5 საათი გამცენის მე მაგ დროს მეღვიძება მაგრამ როგორ მეღვიძება იცი აი ბოლომდე რომ მეღვიძება რომ აღარ მეძინება და ბოლომდე ნუ ბოლომდე ხო შეიძლება რომ შეიბრუნო ძილი ადამიანო მაგას ვამბობ და ერთი სიტყვით 5 საათი მე რომ ვიძინებ ინტერესებს ზონა ხრინავს გაუდი ზანზარი ხო მოკევი და ბატონ სიცილიის წესე ხო და ეველი კუნა სხვა მესვის
სიცახის мама მომესმის რომ мама სიცახის ეხა მე აფუცლი თუცა ვერ ვდგები და ნელა ნელა ხოდე და მოდი ვარ სიცახი ნელა ნელა წავდექი და ევენას ესე ბძინარე საწარზე და რაიქო ბაბა რაიქო ბაბა სურას ხრინავ გააღვიძე мама მიცე დევიულო და ნეტა რა მოვი თან ალბათ ერთ 6 შვიჩერ გაიმეორა. დაი კოპოპოი მეტედა. კინაღამ ჩავკუჭი ლოგინში. მსულელი ვიტვიტერი და ვიცინოდი მეთქი ახლა ზურა რო გავაყვიცო საცოტაობა არ არის. რას ლაპარაკო მამა? მოლი თუ ჩემ დაგეწება ყავაზე. ხო და ბევრი ვიცინეთ ახლა ცოტა ყავაზე და შეხორქში ეჯერ. გავალ და ბუთან ბავშვთან და საჭველი თორეკო სულახსვე კიდე შეჭია. აი ისე იქცევე ხარო საჭმელს არო კატლეტი არის მაცივარში. წითელი სალცა არის მაცივარში. შეიძლება ბრინჯი მოხარშო და კატლეტი და წითელი სალცა ჭამო. ან მაკარონთან ბრინჯიო ისო ესო და ვარგებნო. ან მაკარონთან ერთად. და მანამდე მე აჯობსანდასაც გავაკეთებ და იმასაც გავაკეთებ. აუ ძვაკე. ჭადია კიდე მაგე. რატო იცინი ხარ გუშინ? მაგ ჭადიჭამო. ევე მეცახო და ტორტი ტორტი. ტორტი ვით გავაკეთე, შიგნით ყველი აქვს 10 კილო. წავით ახლა დავდიოთ ყავა და მე რე გავაგზავნებ სადილის კეთებას. დავწე უკვე სადილის კეთება, თორე დამჭა ქმარშვილი მშიერი. აქ მაქვს ხახვი, ნიორი. ეხა დავუმატებ წვრილა დაჭრილ ბულგარულს. ახახილ პამიდორს ასევე ქიშმის, ბრინჯს, ორეგანოს, მარილი, პიმპილი გემოვნებით და მოუშუშავ ცოტა ხნ. დეტალებში ჩამოგიწევთ კიდე რა ინგრედიენტებს ვიყენებ. აქვე გავამზადე ბულგარული, ესე გამოვუსუფ თავში თავსი. აი მე დღე ზანარეული ვლაპარაკობ. შიგ თავსი ესე დავაწყვე. ასევე ამიდორსაც გამოვუხებ შიგთავს და შემდეგ ამ ჩვენი ფარშით გამოვავსებ ჩვენს ბოსტნეულს და აქვე მაქვს გამზადებული კარტოფილი, კარტოფილს დავჭრი, შევანელებ ზეთი, მარილი, ცოტა ნიორის ფხვნის სოს, ამ გამომშალი ნიორის ფხვნის, ასევე ორეგანოს. მოვათავსებ ღუმერზე დაახლოებით 10 ნახევარი მაინც უნდა. ასე რომ მივაკუწყუწებ ახლა სადილს. აა კიდე მწვანილები უნდა, ხო? მე უშვები ოხრახურს და ქინძს. ისა ქინძს ბერძნები არ უშვებიან. ყველა სხვადასხვანაირად აკეთებს. ეს მე ვისწავლე 2008-ში, 2009-ში ზუსტად არ მახსოვს იმათ რომ გითხრათ. მე რა უკვე ნელა-ნელა ჩემი გემოვნების დამიხედვით ზოგი ინგრედიენტი ამოვაკელი, ზოგი დავამატე და თქვენ დაგიწერთ ზუსტად დეტალებში. თუ როგორ აკეთებენ ბერძნები ხშალთ ბერძნების რეცეპტს. ასევე ჩვენმა გამომწერმა ერთ-ერთ ვიდეოზე მკითხა ცოცხალ პამიდორს ვიყენებ თუ გამზადებს ანუ კონსერვებში, ქილებში რომ არის და 99%-ით ცდილობ რომ გამოვიყენო ცოცხალი პამიდორი, რადგან ეველინაც ჭამს და არ მინდა უბრალოდ ეხა არი პამიდორი საკმაოდ გემრიელი თან არც ისე ძვირი ღირს და მირჩენია ცოცხალი პამიდორი გამოვიყენო. რადგან ეველი კუნა მიირთმევს და ნუ იმას დაკონსერვებულს ცოტა თავისებური გემო აქვს. გავაგრძელე ახლა სათვის კეთება და რომ გამომზადებ ყველაფერს გამომზადე. ესეც ჩემი შიგ თავსი მზად არის, ახლა გავავსებ ამ ჩვენს ბულგარულებს და პამიდორებს, აი ესე. და შემდეგ დავუმატებ კარტოფილს და შევაბრძანებ ღუმელში რა თქმა უნდა. ესეც ჩემი ფარშირებული ბოსტნეული და ფარში რაც მრჩება, სულ ვავლებ კარტოფილს ამ ფარში, რადგან ხوارგათავყრი. და აი ესეთი სახით გამოდის უგემრიელესი ერთადერთი წყალს ვამატებ ცოტას ნახევარჭიქას დაახლოებით, რომ ბრინჯი ამ წყლის საშუალებით ცოტა მოიხარშოს და არ დარჩეს უმი. ვცდილობ რომ ბოლომდე არ გავავსო დაახლოებით აი ესე და პატარა ნაჭერ ფეტა ყველს უმატებ ხოლმე.
აი ესეთი არის ჩვენი ბოსტნეული, რომელიც აბრძანდება ახლა ღუმელში დაახლოებით 1 საათ ნახევარი, საათი და 40 წუთი მაინც უნდა ყველა ვარიანტი. ესეც ჩვენი ფარშირებული ბოსტნეული უკვე მზად არის, შებრაწული და შეპუწკუნებული და აქეთ ამაქვს აჯაფსანდალი, ყველაფერი ცალ-ცალკე მოუბრაზე ტაფაზე და შემდეგ ვათავსებ კასრულში, უმატებ კარტოფილს და ვიდრე კარტოფილი არ მოიხარშება, ესე ვადუღებ და ბოლოში უმატებ ქინძი და ნიოს და ოხრახუშს. ესეთი ამბებია, მე სადღაც ნახევარსაც უკვე წასასვლელი ვარ და ეველიკუნა აპროტესტებს დაძინებას არ უნდა ძილი. რა საკეთებ შენ? ეძინება გოგო თვალებს ვერ ახელს. რატო არ იძინებ? ჯარი? გაიღვიძე. როგორ გაიღვიძე? არ გიძინია და. მეშვიდე. ჯარი ეს? მარა. აფტა? აფტა, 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 აფტა. ვასასე. დაიძინე რა ცოტა ხანი, დაისვენე. რატო? დიცას საპატარასაც ვაჭამე. დასვენება დიდას ვერ მოვასწარი. ეველინა არ დაიძინა და ეხა გავორბივარ ექიმთან. შემომაღამდა უკვე. 6:15 წუთია, 6-ის ნახევარზე იქ უნდა ვიყო და უკვე იწყებს დაბნელებას. კარგად ჭამა ეველიკუნა, ჩემი ფაშირებული ბოსტნეული მოეწონა ძალიან. გადავირბინე ხა იქეთ ხარესა და ავიყვანე ტაქსი. იმედია ნიღაბი არ დამრჩა. ხეთ რა სილამაზეები გაჩვენოთ. როგორი საყვალობებია, აი ამთაგვარი რაღაცები მიაქვთ, როდესაც ბავშვი შეეძინებათ მისალოცად. რა სიცოცხლე რაღაცებია. აი baby girl კუცკუცა კუცკუცა რაღაც რაღაცები. აი მე აქეთ ცხოველები. კენგურუ რა სიცოცხლეა. აი მე საოცრება. დოდო მაუგორდი. აი მე ბუშტი. ამეტანი გავსუქდი. აკე მალე უშავს. თავი არ კარგად ვიყო და დავსუსტები მალე. ხო? ჩემი ექიმიდან წამოვედი, ახლა მივდივარ ეველინას ექიმთან. რეცეპტი მაქვს წამოსაღებ, მოკლედ დავდივარ წინ და როგორც იქნა მოვაღწიე თქვენამდეც. მოკლედ ვიყავი ექიმთან, მე იქიდან გამოვიქეცი, წავედი ეველინას პედიატრთან რეცეპტისთვის. იქიდან გავიქეცი აფთიაქში, ნუ გავიქეცი ცოტა ისეთი ნათქვა. აი მე ეველინასთან ერთად ვიყავი გაგორებული, აჰ, რას მეკავს თავი. ეველინასთან ერთად ვიყავი გაგორებული ხალიჩაზე და თეთრი ბეწვები თუ მაქვს არ შეიმჩნიოთ. მე თვითონ გამოიჩვალე ხა შევიდე აბაზანაში მოვწესრიგ და ნევენა დავაწვინე, საერთოდ არ უძინია დღეს შუა დღეზე, ზურა არის მაგარი დასვენების დღე ქონდა, მაგრამ დაისვენა. ხო და რას ვამბობდი, პედიატრთან გავიქეცი, წავედი, გავიქეცი პედიატრთან კიდე ერთხელ გავიმეორო, წავედი აფთიაქში, იქ მქონდა მისატანი რაღაც ფურცელი ეველინას წამლის, პლუს კიდე რაღაც წამალი წამოსაღები და ჩემთვის და ამ ყველაფერთან ერთად აცრაც გავიკეთე, გრიპის აცრა, რომელიც გამომიწერა ჩემმა ექიმმა, უცილებლად გაიკეთეო და გავიკეთე გრიპის აცრაც. სახში რომ მოვედი, ესე იგი ვერ ვლაპარაკობდი, ისე ვიყავი, მაგრამ ეველინას და ზურას რო შევხედა, ეხელაც მომემატა ძალები. არა, ოიქიმა რა მითხრა. ანალიზის პასუხებს ველოდებით, ახლა როგორი ანალიზები იქნება, იმიტომ რომ ერთი სამი სამუშაო დღე მაინც ჭირდება რა ანალიზებით გავიკეთე მე. რა არის დედა? რა არის? ოიქიმა ველოდებით ანალიზების პასუხებს, რაც დღეს გავიკეთე, სამ დღეში, სამ სამუშაო დღეში იქნება პასუხი. იმის დამიხედვით
ნახავთ თუ როგორ არის ჩემი მდგომარეობა. ერთადერთს რაც არ მოეწონა, გასუქებული კი არა, შეშუპებული უფრო ვარ, იმიტომ რომ ხელები მიშუპ, ეხლა ამ წუთში ხელი იმდანაც შეშუპებული არა მაქვს. დღეს რაღაც მონაკვეთში მიშუპდება, მე რა ისევე თავი ფუშავ და სახეზად შეშუპებული ხარო და ფეხები ჩემ და გასაოცრად და ჩვენ და გასაოცრად არა მაქვს შეშუპებული. ამიტომ დაველოდებით ამ ანალიზების პასუხს და ვნახოთ იმის და მიხედვით მე გადაწყვეტავს რა როგორ იქნება. ბავში კარგად გრძნობს თავს, რაც მთავარია და ორშაბათს, ანუ დღეს ხო ორშაბათია სიხარულო? არის მისურას. ხო, დღეს ორშაბათია. ბაზარი იყო დღეს. აკეთენ იმას. მომავალი ორშაბათისთვის ისევ მომწევს სამშობიაროში მისვლა, რომ შეამოწმონ ბავშვის მოძრაობა და გულისცემა. ну ეს გეგმიურია რა, ეს ბოლო პერიოდისკენ ესე აკეთებენ ხოლმე და სულ ეს იყო. ზურა მეუბნება, სურათი არა, არა გვაქვს ბავშვისო და კი მეოთხე და მოუტანე გაუგებარისინია, რა ქვია. ფიგურები ვერ გაიგო. რა რა არის, იმიტომ რომ ძალიან მოუსვენარია, ერთ ადგილზე არ ჩერდება და ფაქტიურად ზომების აღების დროსაც ძალიან წვალობს ექიმი და ეველინა ისეთი იყო გამოფენისტოჯინასავით ეს დააკვირდებოდი, ყველა ნაკვთს ნახავდი, აბსოლუტურად ერთ ადგილზე იყო გაჩერებული. ესე ჩაია რა ამ დღეებს. ხო, შენ საცრა საერთოდ არ მტკენია და არც ხელი არ მტკივა რა ვიცი. ეხლა ზურა მეც გავიკეთებ გრიპისაცრას. ზურა გაიკეთებ გრიპისაცრას? ხო. ხო. ხო, იმიტომ რომ აქ ეველინასაც გავუკეთეთ ჩვენ გრიპისაცრა და ნუ ყველა იკეთებს. უბრალოდ ჩემზე დაემთხვა ამ პერიოდში მომიწია ეხა გაკეთება და მოკლედ ესეთი ამბები გვაქვს. სასემონო საღამო იყო წინდა უკასერბილით, ძალიან გამოცვლილი, მაგრამ სახშო მოდი ხარ მაინც რო ისები ასე ენერგიით ამ გიჟმაჟუნას რო შეხედავ, რამ უნდა დაგაგდოს ძირსაც ამ და დაღლილი იყო აი ამის ქმედებებს და ამის აქციებს და ამის ტიტინს და ამის სირბილს რო უყურებ, ხო? აი ყველაფერი გავიწყდება. ყველა და ყველაფერი, დაღლილობა, ნერვიულობა, საფიქრალი, აბსოლუტურად ყველაფერი. ხო, კიდე რა მითხრა, კვერცხის ცილა უნდა ვჭამო. დილას ორი ცალი კვერცხის, საღამოს ორი ცალი კვერცხის ცილა და მე ხოთ შორის ეველინასაც მომიწია ესე კვერცხის ცილის ჭამა. და საკეთოს შემდეგ, როდესაც ამიყვანეს და პირველი საჭველი რაც მომიტანეს იყო ჩაი და სუხარი, მე მომიტანეს სუპი ვერმიშელით და მე უკვე აი გემრიელი სადილი მომიტანეს და სულ მოქონდათ კვერცხის ცილა ორი ცალი დილა საღამოს და ესეთი რჩევები ძალიან ისეთი ჩვეულებრივი პრიმიტიული როგორც არის ხოლმე. აა რა ვი? ეხა ზეგ 4 შაბათს გავხდები 36 კვირს. ნელა გავდივართ ბოლოში. შეშუპება? თუ შესუქება, ჩაცრება მე ნება რა იქნება. ესეთი ამბებია, დაგემშვიდობებით ახლა, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და შევხვდებით რა თქმა უნდა მომავალ ვლოგში დროებით. Thank you.